მოგესალმებით, დაგიბრუნდით ახალი ვიდეოთი და დღეს უნდა ვნახოთ Gravity Falls-ის 2 სერია, მეორე სეზონის მე-7 და მე-8 სერიები. წინა სერიამ რბილად რომ ვთქვათ, ცოტა გამომაშტერა და ისეთი რაღაც მოხდა, რომ ვერც კი წარმოვიდგენდი, არც კი ველოდებოდი იგეთს. მაგრამ რო დავხუჭოთ მაგაზე თვალები, ჯერ არ მინდა, რაც უნდა თქვა მანამდე. რო დავხუჭოთ მაგაზე თვალები, დავიწყოთ მე-7 და მე-8 სერიების ყურება. ანუ მე-7 სერია სათაური აქვს Society of the Blind Eye და მე-8 სერიის სათაური ცოტა სპოილერი არის. და მაგაზე მე ვილაპარაკებ. ასე რომ ხო. შეგვიძლია დავიწყოთ ყურება. მოკლედ, რატომაც ახლა მგონია რომ შედარებით უნდა მივუახლოვდეთ უკვე მთავარ სიუჟეტურ იდეას, იმიტომ რომ ძალიან ჩამოვჩით მეორე სეზონის მერე, პირველი სეზონის მერე. ნახოთ, აბა რა მოხდება. ჯერ კიდევ ბევრი რამე გვაქვს გასარკვევი. იმედია სტენი გვეტყვის ამ სერიაში თუ არა, შემდეგ სერიაში მაინც. ბოლოს და ბოლოს ორ სერიას ვუყურებ დღეს და კარგი შემოგთავაზეთ რა. კარგი, დავიწყოთ მაშინ. Gravity Falls მეორე სეზონის მე-7 სერია 3-2-1 გო. ქაურობას ვკედა. ცხოველო, მომჩორდი აქედან. აუ. მაგაგეთ, წადი. მაგაგეთ, წადი. ვაა. რამე მშვიდობის სასადილო. რამე მშვიდობის ხეებო. რამე მშვიდობის ჩემო. ღვეზელის პატარა ქურდებო. მოიცა რა? მოხლებია წიე. არა შენ. კიდევ ერთი ჯერი რომ ვერ შევჭამო, კანიბალიზმზე გადავალ. შე? მე? კანიბალიზმზე. პატარა მაგიური კაცუნები, რა ვქნა? გამარჯობა. სასადილოსთან ისეთი რამ ვნახე, ვერც დაიჯერებთ. აუღწერელია. შეუძლებელია. და რა? უნახავია. სტენის შეყვარებული მოიტაცეს. ვეზდელს დაუბრუნდეთ. სტეუნზად ვიყავი შენ შემიჭამი. მორჩია. გახმოვანებულია აჯერანის კომის მიერ. ავტორი ვინ ხარ? ვინ? უბრუნდებით ავტორს. ისე. ძმა, ნახე რა მაქვს. ჯუჯიანი მწვანე ბოთლი. მერმანდოსგანაა შეტყობინება. მერმანდო. ნახევრად ესი, ნახევრად უმაისრო ბიჭი იყო. ნახევრად უმაისრო ბიჭი. იმედებს არ დავამყარებდი შესაძლოს. ვიანია, უკვე დავამყარე. ძვირფასო მეიბელ. ყველაფერი კარგად მიდის. გული დაწერა. ყველაფერი კარგად მიდის. უნდა გაცნობო, რომ ვქორწინდები. წყალქვეშა ომის თავისასარიდებლად ცოლად მომყავს მანატისის დედოფალი. და რა ლამაზია. შეუძლებელია. მეიბელ, საბოლოოდ მაინც დაგავიწყდება. დიბე, აქ ჩამოსვლის პირველ დღეს საზაფხულო რომანების გვერდი გავაკეთე. ნახე. და? ეს ჯუჯა აღმოჩნდა. ეს შეშლილი. საკუთარ ხელებს კოცნიდა. და ახლა ნეტავით. მათი დავიწყება შემეცლოს. ვისმენთ თუ დაგამშვიდებს, ჩემი საზაფხულო მისიაც თუდად მიდის. ჯერ ახლოსაც ვარ ციგნის ავტორის გოვნესთან. ლეპტოპიც დავგარგეთ. მისი მოძებნის შემსები შემცირდა. მოიცადე დებერ. ნახე. ბოდში? ხო, მიდი.
რა? მაგაკეტის ლაბორატორია? მოხუცი მაგაკეტი? ტიპერ, როგორ ფიქრობ? შეუძლებელია. თუ ეს ამას არ Not შეიძლება. like. ეს კი აქ ჩდება? მერე სახლი? ანუ მოხუცმა მაგაკეტმა დაწერა წიგნი? შანსია რა. მაგაკეტი. კარგი, საინტერესოდ ვიწყებთ სერიალს. უკვე ორი რაღაც მოხდა, რამაც დამაინტერესა. Little bit doggies. მოდი გვიბლანჩაოზე ამბობ, არა? ბლანჩაობა რაღა არის? რეპერებს სიტყვების გამოგონება არ შეუძლია. რეპერები მაგარი არიან. რომ თქვენ შარვალი შევჭამეო, მე დაუჯერებ. შარვალი შევჭამე. როგორ ჩანს გვაქვს არ მაქვს. ვენდი სუს, მოხუცი მაგაკეტი უნდა ვნახოთ. გზაში აგიხსნით. და სამსახური. სუსი რატომ ჭამს საკუთარ შარვალს? არ ვიცი. ამჯერად ცოტა სასაცილოა შეგდა. მაქსაკი მოფიქრებას, მაგრამ ღირდა. მოშორდით აქედან. მარილის მლოკავორკიანებო. მაგმატლოდი. კარგად მოუფიქრებიათ. ვაუ. სტუმრები, მობრძანდით. შვენიერ დროს მოხვედით. ჰილბილისთან უნდა მეჭუბა ახლა, რომელიც სარკეში ცხოვრობს. თუ მომსტერები ხარ. გეყოს თამაში მაგაკეთ ვიცი რომ შენ ხარ ავტორი. მისტიურობებს იკვლევდი და ეს წიგნი დაწერე. შენის გენიოსი ხარ, რომელსაც მთელი ზაფხულია დიპერი აძებს. მე გენიოსი ვარ? არა, არ ხარ. არაფერი გამიკეთებია ცხოვრებაში. ყველა ვიცის რომ გამოუსადეგარი ვარ. არც კი მახსოვს ვინ ვიყავი, მაგრამ ალბათ მთელი ცხოვრება ასეთი ვიქნებოდი. დაიქდებ? კიდე ბარი. წერია. ჩემი ახლა. წერია? აი თქვა რომ მეხსიერება აქვს და კარგული თავის წარსულის შესახებ და 1982 წლამდე აღარაფერი აღარ მახსოვს. და ეს ის არის. ბრმათვალი. ბრმათვალი. ხალათებით. აჰა. გონებას რაღაც გაუკეთეს. ვინ? არ მახსოვს. საბრალო მოხუცო. ამიტომაც არის შენი გონება. ძალიან ცუდი გამოიარა. იქნებ მაგაკეთმა რაღაც ისეთი გაიგო, რაც არ უნდა სცოდნოდა და გონება აურიეს. აუცილებლად უნდა დავადგინოთ ყველაფერი. დაფიქრდი. ყველაზე პირველი მოგონება რა არის? გონი ეს? ისტორიის მუზეუმი. და სწორედ მან მივდივართ. სუს. ვენდი. ახლა გიყიდი. ოჩახ. გამარჯობა. არის აქ ვინმე? ეცებეთ ყველაფერი და წაიჭუა. ნებო, კარგად ხარ. კატასისე ჩაუარე, არც მოფერები ხარ. ვენდი, ყველაფერი ჩემს ჩაფლავებულ რომანებს მახსენებს. ის ფორმალდეჰიდის გული, ის რომანტიკული დიორამა და ჩემი ბოლო მოწონებულის გეიდი. კარგი. ანუ ბოლოს ეს გახსოვს, რა მიგიბრუნდება? გავჩებო ნახეთ. ვინ არის? ჯანდაბა, უეცრად გაუჩინარდა. შეუძლებელია. სადაც ავიდა? გონია რომ ეს თვალები მიყურებენ. მოიცა. მართლა გიყურებენ. გაიწიე. ესეც ბრმათვალი. ანუ ამ ორგანიზაციამ თუ რაც არის როგორღაც მეხსიერება წაუშალა და სანდოში მაგაკეტია წიგნის ავტორი გამომაშტერებთ ახლა წარმოდგენე არ მოგვცეს რასტიშ არა სუბტიტრები ეწერება ეს სულ ვინ არის შეხვედრის მიზანი? ვინ არის შეხვედრის მიზანი? ეს გალი. სარმაცი სუზი? და რას ეჩი სუზის? რა ნახე? ვინ? სასადილოს ვტოვებდი და პატარა წვერიანი ჯუჯები დავინახე. და ვიფიქრე? რა? მალე მსგავსი რა? აღარ შეგაწუხებს.
მოიცა ეგრე ხაც ტვის ურეც მის ხალები გამშვიდობს გავს არა ტვის little man რა ზარმაცო შიუზან რა იცი პატარა წვერიანი კაცების შესახებ ჩემი გონება სუფთა და მაგიტომ არის რომ არავინ იცის ქალაქში რა ხდება კაიფო სუსანს გონება წაუჩალეს სვეტში თქვენს ხედავთ ამას კი გონება წაუჩალეს ის აშინელი ტუშიც უნდა მოეშორებინათ მე კი მგონია რომ ლამაზია თავის მაქსიმუმს აკეთებს ნამდვილად სუს ზარმაცო შიუზან როგორ ხარ ჩვენი ბრატ არ მახსოვს რა მოხდა ან აქ რა მინდა ან ქალი ვარ თუ კაცი ხალი ვარ თუ კაცი ძალიან ზედმეტად ხარ წაუშალეთ საფრთხოდ იქნება სუსენ დავიწყებულ დარბაზში კარგად გალობდით ბიჭებო ივარჯიშეთ და რამდენი არის მან შეხვედრა დამთავრებულია მოგვიანებით არ გნახავ გასაგებია მოგვიანებით არ გნახავ ესე იგი მაგითო მოიტაცეს სუზენი საოცარია გონების წამშლილის საიდუმლო საზოგადოება ალბათ შენი გონება მათ წაშალეს უბრალოდ უნდა ნახოთ სად არიან ხო მოგონებები ფულსის მისტიურობას და ამოწევს უბრალოდ მათ გაკეთს ბეიბლ ვენდი თქვენ აქ დარჩით თვალიადევნეთ ისე ვერ დაბრუნდნენ გოგოების კლუბი ჰა სულს მე და შენ და მაგაკეთი დავიწყებულების დერეფანში წავალთ ქუდს გაყევი ხო კარგი ასე საინტერესო რომ ტიპერმა ვენდისთან არ არჩია წასვლა არის ვინმე მანდ რა უნდა ვქნათ რა ვქნათ ალბათ აშკარად ეთყობა ცვლილება მეორე სერიის მერე კარგი ნუ გაიხევი თვალებს ცუდად გაკეთებულია შემეძლო დამებიცა რომ ვიღაცის ხმა გავიგე ალბათ დამლაგებელი გოცინდა ისე ვინ ცვილის გავს ხო ეგ მართლა უნდა დავივიწყო აი ისიც სწრაფად აჰა ჯანდაბა მაგლის მლოკავო თავის გალებო მოხუცი კაცის სუდი სიტყვები აუცილებლად უნდა მასწავლო არ მესმის ვენდი ბევრი ჩახუტება მიყვარს ყველა ასოს ამობოყინება შემიძლია ლამაზი ტვიტერები მაქვს ყველა რატომ დავებს ვის ანაბლებს ბიჭები ცუდები არიან უნდა დავიწყო არა არ არიან ბიჭებს ასე გონია ჩათვალე ბიჭი ვარ ტესტესტერონი ეგეთები არ ვართ ვენდი მეიბელი ვარ გოჭი მყავს გინდა დავქორწინდეთ სრულყოფილი იყო ბიჭები საერთოდ უნდა გავივიწყო ვენი მართალია უნდა დავივიწყო საფხულის რომანებს არა ყველაფერი დამავიწყდება მოიცადე არც კი ვიცით რა შეუძლია იქნებ კითხვაც დაგავიწყდეს ნამდვილად ეს საშინელი სიმღერა რომელიც გონებიდან არ გშორდება მე кайფებით ალბათ ტელეგრამით ის ვენდი მოსახლეობა შენ ვენს გადაირევი ახლა ეს ნახე რობი დიახ რობი რა ნახე მაგიური კონკუბო ბიჭი დამისხედავს რომელიც ცეცხლის ბურთებს ისროდა კარგად მივგე სათამაში რობი გულწრფელად 12 წლის ბიჭმა გადამარჩინა რატომ უშლიან ადამიანებს მოგონებებს გასაგებია ახლა გაკეთ მაწმილებო ამ სიტყვას მე მეძახია მაგ გაკეთ ძმაო შენი მოგონებები მიპოვეთ დავიჭირო აბა სიგნალიზაცია ჩემია Summer Romance ვიცი მეიმე დარწმუნებული ხარ რომ კარგი აზრია ყველაზე კარგი აზრია დაიგონა ჯემს ტვინში განგაში ჩაირთო სუსტში განგაში გაჩერდით ვინ არის მანდ გავიქცეთ აქეთ დაბრუნდით ამჯერად ყველაფერი აურია შენი ბრალია წერზე სახვევი რატომ აქვს უაზრობა რატომ არავინ მე უნდა უდაკამდე ეს რას ნიშნავს გონი უსაფრთხოდ ვართ გამოცნობანას თამაშობთ დიბერ ვიცი რომ შენ ხარ დიდი და ძლიერი ხელებია არა ეს ტიპერი
აქ არ უნდა მოსულიყავით. საიდუმლოებებს მარტივად არ ვამხელთ. ვინ ხართ ეს ხალათიანი გიჟაბი? ამას რატომ აკეთებთ? რატომ გაქვთ უცნაური აქცენტი? თქვენი გონებიდან ამას მაინც ამოვშლით. ტობი მკიცე? აუ, გლიფული? ის ფერმერი კაცი? უცნაური კაცი, რომელმაც კოდელაზე იქორწინა? როგორ ვიდის თქვენი ოჯახი? ჩვენ ვიდათ. მე კი პირველად მხედავთ. აქამდე რომ გენახეთ. არც გემახსოვრება. მე ბრმა ივანი ვარ. ჩვენ კი ბრმა საზოგადოება. უამრავი წლის წინ ჩამოგვაყალიბა. ვინმე სახსოვს ვინ იყო? ეგეც წავშალეს? ამ სხივს საკუთარ ტვინზე ვიყენებდით. ამას რატომ აკეთებთ? თქვენ რა გემატებათ? როგორც უკვე იცით, Gravity Falls-ის სავსეა ზებუნებრივი მოვლენებით. არავინ იცოდა უცნაურ არსებებს როგორ გამკლავებოდით. ამიტომ ჩვენმა დამაარსებელმა შექმნა საუკეთესო რამ. დასავიწყებელი მოწყობილობა. სტენი, ვაჭრე სტენი იქნება. უცნაურ მოვლენებს. და ერთადერთია ქალაქში ვისაც ახსოვს. ამიტომ ისინი მთელს ცხოვრებას მშვიდად ატარებენ ჩვენი წყალობით. ასევე საკუთარ თავებსაც ვავიწყებთ, რაც გვაწუხებს. ყველას გვაქვს ისეთი რამ, რისი დავიწყებას გვირჩევნია. შენიდაც კი აპირებდა მის გამოყენებას. ომასია. მეიბელი? მართლა? შესაძლოა. ვერ ხედავ რომ ცხოვრებას უნგრევს ხალხს. მაგაგეძე რა სიტყვით? თქვენს გამო ჭკუიდან არის შეშლილი. ეს კარგია? შეიძლება არა. მაგრამ მნიშვნელობა აღარ აქვს. ამიერიდან ეს აღარ გემახსოვრებათ. და ემშვიდობებს. სამე თელზაფხულის ლექსიები მეცავს. ბავშვებო, ყველაფერი უნდა დამავიწყდეს. მინდა რაღაც თქვა. მეიბელ, ნახევარი ზაფხული მეგონა რომ მეიბელი გერქვა. როგორც ირობს. არავინ მისწორებდა. მე ჩემი ყველა სათამაშო არ თარგმანში შეცდომა. ქენჯნის. ზოგჯერ ჭკვიანურ სიტყვებს ვიყენებ და არც კი ვიცი რას ნიშნავს. მე თუ არ ვიქნები ჭკვიანი, აბა სხვა ვინ იქნება? მე უდარდელი სულაც არ ვარ. ყოველთვის სტრესში ვარ, ჩემი ოჯახი ყველას გინახავთ. აუ, საიდუმლოებს რა ხეს ყველა. გეყოთ ტირილი. მაგაკეთ. მაგაკეთი. მაგაროს გამოფენიდან წამოვიღებ. იბრძოლეთ მეგობრებო. არავინ გამიგაროს. ზედმეტიციან, არ გაუშვათ. ეს სიმღერა გონებიდან ამოიგდა. ეუ. დიზენტერია დაგემართება ძმაო. ეხსიერების მილი უნდა ავიღო. არა შეჭერდი. ბეიბელ მიდი. მე ავიღებ. ნებდებით? შეუჯერებელ ძალას. მართალია, ხალოთის ქვეშ არაფერი მაწვია. ამის გამო ბოდი შარ მოვიხდი. იქნებ თქვენ მოიხადოთ ცუდი საქციელი. მოდი იქ დავივიწყოთ უბრალოდ. დრო ეს დამუდამოდ დავივიწყოთ. ნამდვილად. მომეცი მილი. არასდროს. ეს მეხსიერება მაგაკეთისა. ჩვენი საიდუმლოებები ჩვენ გვეკუთვნის. გამაშის დასასრული. ხვალეს ყველაფერი სიზმარს დაემსგავსება. და ემშვიდობით თქვენს მეხსიერებას. არა. მაგაკეთ. გადაგვარჩინე. გმერთო, კარგად ხარ? ასე კარგად არასდროს ყოფილა. რა? რა ხდება? რატომ არ მუშაობ? მაქსიმალურად შეეცადე მელოდო. 30 წელია გონება ისედაც არ მაქვს. უკვე გადახილს დავიდან ვეღარ გასტეხთ. ერთოჩ. გამემშვიდობის ზალი. გაგვიშვი. დაბმული ყოფნა ცუდი არა? კენ სახეზე დაგახადოთ? და. ორჩი. ვაუ. არ არის სასაცილო. ობიექტურად სასაცილოა. ჩვენ შორს ვიძიებ. არასდროს დამავიწყდება რა ჩაიდინეთ. შეიძლება მართლა არ უნდა დაგიკეთებინათ ეს. მე მგონი რომ დაგავიწყდებათ. გაიღიმეთ? არა. ტიპე. მაგრამ პრინციპში არ იცოდი. არ იცოდი. აუცილებლად დატოვეთ ჩაის ფული გასწოდე. მოგაცრებათ მაგრებთ. რა მქვია? სად ვარ?
მაგ მგონი ზედმეტი მომივიდა. იმენი სახელია დუк-დუк, მაჩნაზე სლამბლი. ბანჯოზე უკრავდა და მღერით. თავზე სასაცილო სვირინგები გაქვთ. დიახ. მე დუდ ბაჭმაჟერ შლამსი ვარ. ჩაგიმარჯოთ. კარგი მაგაგეთ გზად ხარ შენი მოგონებები ნახო. რა ვიხარ? არ ვიცი. იქნება არ მომეწონოს რასაც ნახავ. გეხვეწები რა. ხელა გზა გამოვიარეთ. მიდი. მიდი. მგონი ხანი ისთვის ვიცვარეთ. ჩემი სახელია ბილბორდ არდოდ მაგაგეთი და მინდა დავიბიწყორათ ნახე. მინდა ოსტარსაფალი. ბოლო წელს გუმარი მკვლევარის ასისტენტად მუშაობ. თავის აღმოჩენებს ერთ ციგნად გრავს. დავეხმარე ისეთი მაგადი შექმნაში, რომელიც მთელს თავგადასავლების დროს რატო გავს ეს სცენა პროსტა. პროექტი დავდოვე, მაგრამ გამით იმაზე ფიქრი არ მაქვს, რომ გამიგეთებია. მე შევქმნი ხელსაწყო, რომელსაც მოგონების სამუდამოდ წაშლა შეუძლია. მაგა კეთება შექმნა? პირველი ტესტი. ბილბორდი. გამოვიდა, არაფერი მახსოვს. მე მათ ბრმა თვალის საზოგადოებას ვუწოდებ. ისეთ ადამიანებს დავეხმარებით, ვისაც რამის დავიწყება სურთ. დღეს პატარა კაცების კოლონიას გადავაწყდი. მინდა დავიბიწყო. დღეს სხვა მანქანას დავეჯახე. მინდა რომ დავიბიწყო. საშინლად გზნობ თავს. სიტყვები მავიწყდება, ნედავ რამე ცუდი გვერდით იმოვლენა. ბაჭი რაღაც ნახე. მომწვივა. ამიტომ საფრთხებელად მოვაწვი კუდი. შარვალი უკვე მომაწვია. ჩემი მოგონებების დაბრუნებაში დამეხმარეთ. მაგრამ ეს მოგონებები გინდოდა. ამდენი ხნის შემდეგ ის მაინც ვიცი ვინ ვარ. შეიძლება რაღაცები შემეშალა, მაგრამ ის მაინც ვიცი და მაინც ვერ ხვდები ეს რას ნიშნავს. ავტორი არ ხარ, მაგრამ მასთან მუშაობდი. გახსოვს ვინ იყო? ნელ-ნელა მახსენდება, მაგრამ დრო მჭირდება. და საკითხი დრო. რამდენი სერია უფრო სწორად. გასახსენებელი მაქვს რამდენი მერამ. ისევ გინდა საფხულის რომანების დავიწყება. არა. ცუდი მოგონებები არ არის მოსწონს. მაგრამ აჯობებს გახსოვდეს ცუდი რამეები და მათგან ისწავლო ვიდრე უარყო და შეიშალა. ნამდვილად. საკმაოდ ჭკვიანური ნაზრებია. ის ჭკვიანი ვარ. ინაჩი მე ყოფილი შეყვარებული სურათის გაფუჭებაში დამეხმარა. კი. კი. მახიჭებელები მოუხადოთ. იცით რა, ამ თავგადასავალმა ის სულელური სიმღერა როგორც იქნა გონებიდან ამომიგდა. კარგია. კარგია. ყველაფერი ნაცნობია. თითქოს მახსოვს კიდეც. აუ, უფრო უახლოვდებით. აუ. დღითი დღე ძლიერდება. კარგი. არ მანახლებს საშიშია თუ არა. აუ, სისხლი. არც ის მაინტერესებს რამდენი დრო დასჭირდება. ყველაფერი ეს ყველაზე ძალიან. მინდა დამეყობება. ვაჰჩი. ახმოვანებულია აჯერენეკობის მიერ. ესე იგი ეს იყო Gravity Falls-ი. აუ, ჩანდება. ფეხი მედგინა აზრზე ვარ რატო. Gravity Falls-ი მეორე სეზონის მე-7 სერია, Society of the Blind Eye. ვაჰ, ჩემი მაგაკეტი ესე იგი. მაპატიეთ, უბრალოდ კამერა დამეთიშა. ამ წუთას ავხსენდით, რატომ არის მაგაკეტი ისეთი როგორიც არის. მთელი ეს მეხსიერების წაშლა, ეს გონების თამაშები და ვაჰ, კაცო, გადასარევი პირდაპირ. დასტენ, უეჭვესტენი არის უჩეკაიში. просто შანსი არა სხვა ვინმე იყოს რა გეუბნებით. არ ვიცი რა თქვა.
ვაუ და ვაუ. ესე იგი მშვენიერი სერია იყო მაგალითად რა მე ამჯერად ვეთქვით პირველ რიგში მაგას თელიეს მეიბელის და ვენდის ამბავი რო არც სიმღერის დავიწყება უნდა მეორეს ყოფილების ეგ საინტერესოება იყო ასევე კარგად დაუკავშირეს ამ სერიას მაგრამ აი ძირითადი ეს ორგანიზაცია და თან აღარ არსებობს უკვე გადამგვეცი გაის რომ წაუშალეს მეხსიერება ჩვენ მიღებმა მთლიანად მაგაზე არა მართლა მაგარი სერია იყო ანუ რო დავიწყეთ თითქოს და ჩვეულებრივი სერია იყო ჯუჯები რო დავინახეთ მაგრამ მე ნელა ეს თემა რო განვავითარეთ რატომ არ ახსოვთ რატომ იქცევიან ასე უცნაურად და მაგაკეტის ამბავი საუკეთესო იყო მართლა აი ბომკალით და ზუსტად ის გამახსენდა თავგადასავლების დროში ნუ რა ერქვა სერიას Holly Jolly Secrets მგონი ეგრე სახალხო სერია რო იყო ყინულის მეფეს რომ ათვალიერებდნენ ვიდეოებს, კასეტებს და ბოლოს რა გამოჩნდა რომ საიმონმა რო დაიწყო სპოილერი ვთქვი ახლა ვისაც არ გაქვთ ნახი თავგადასავლების დრო მაგათთვის მაპატიეთ უნდა გამეფრთხილებინეთ მაგრამ აი ჩარტეს თუ არა ვიდეო და დაიწყო თუ არა მაგაგეტმა საუბარი იმ წავსვე ეგ სურათი გამახსენდა ჯერ კიდევ ვერ გამოფხიზდი ბოლომდე კარგი მოდით შემდეგი სერია ვნახოთ ახლავე სათაური როგორც წინ გამთქვით ცოტა სპოილერი სპონჩი არის იმიტომ რომ სერიას ქვია Blending's Game Blending-ის ტიპი არის დროში მოგზაურობის სერიიდან Blending ნუ ხო რა ვიტყვით ალბათ და ვნახოთ ახლა დროში მოგზაურობაზე იქნება სავარაუდოდ სერია შეიძლება სიუჟეტური სერია არც იყოს მაგრამ შანსი არ არის სიუჟეტური არ იყოს გარანტიას გაცდოთ რომ სიუჟეტური სერია იქნება კარგი დავიწყეთ საბი 207,000 თვე რა ეს არის Blending ეს პირველი შემთხვევა მუდმივობის ციხიდან აქამდე არავინ გაქცეულა ის ან ყველაზე მამაცი მარია ან ყველაზე სულელი ეს მანამდეა პირველ სეზონამდე ჩემი მუხლი ჯანდაბა როგორც ჩემ სულელია არ გაინძრე დროის პოლიციის ალყაში ხარ ყველაფერი რასაც სიტყვი უკვე მომავლის სასამართლოში იქნება გამოყენებული მორჩა Blending გინდა რა მეთქვა მე მოვიხმობ გლობნარს რა გასაგებია დაასახელე ეჭმიტანილების სახელები და საუკუნე ორი ბავშვი დიპერი და მეიბელი არა მერეა 21 საუკუნე რა ზელინა გამოცხადდება მაგაც და ის დროის აჰა დაინდობს ღმერთო ჩემო ეს რა სერიებია ორი ბავშვი დიპერი და მეიბელი შენ კინასო მაგაკეთ მეთქი მიდიოდა მეთქვა Blending Gravity Falls-ი გახმოვანებულია აჭარანით კომის მიერ. დაარჩება ბილეული. რა თქმა არა, გაიჭედა. ეს კლიშეა. ფერი საშინელია სამუდამოდ. მეგო, გინდათ ხრიგი გასწავლოთ. მე ერთმა გენიოსმა მასწავლა. ხორ. ახალი ამბავი. მოსალოდნელია განფედების კარიშხალი. ხორ გააღებენ კარს. ახალ წარც მოვეშორებ. ახლა
უნდა ვჭამო? სუს ყველაზე დიდი ახალდიანი. შეცდომა დავუშვი. არი დარდოთ. პაინსის ოჯახისთვის ყველაფერს გავაკეთებ. სუს, ორი ადგილი ერთდროულად მეკავება. მართლა ყველაფრისთვის მზად ვარ. მოვდივარ მისტერ პაინს. ეთქობა. დაფული აუცილებლად უნდა დავუბრუნოთ. მოიცა, სუსის საფული არასდროს მინახავს. არ გინდა მისი საიდუმლოებები გაიგო? სუსაქულე? არა. ისტორია იყოს. სუსი ლაზერტაგის წევრია? ვაუ. არ ვიცოდი იქ დიდებსაც თუ უშვებდნენ. Origins 12 and under. სუს, ახლა უფრო მეტად გცემპატებს. ისუს ალზამირანო რამირესი. გამოსადეგარი დონორი დაბადების დღე 13 ივნისი. მოიცა. დღეს არის ეს. უცნაურია, რატომ არავის არ უთხრა? ალბათ უნდა ვინმე მოულოდნელი წვეულება მოუწყოს. მთელი ცხოვრება მეც მოულოდნელ წვეულებას ერთხელ მიდავნახო. გამოსადეგარი Jesus salvador რა? სერიოზულად? დაბადების დღე 13 ივნისი. მოიცა. დღეს არის ეს. 13 ივნისი. უცნაურია, რატომ არავის არ უთხრა? ივნისი? ვინმე მოულოდნელი წვეულება მოუწყოს. უკაცრავად ძალიან. დაბადების დღე 13 ივნისი. მოიცა. ამირანო რამირესი. გამოსადეგარი დონორი დაბადების 13. ივლისია. დღე 13 ივნისი. ივლისია, მე-7 ეს არის ეს. ივლისია. მაგრამ მარტო ივლისია. თქვენგანო უკვე აგვისტო უნდა ყოფილიყო. ვინმე მოულოდნელი წვეულება მოუწყოს. მთელი ცხოვრება მეც მოულოდნელ წვეულებას ველი. სურპრიზი. ცოტათი გვიანია. მოშორდი. მეტი ძახილის ნიშანი. მეტი მეთქი. თქვენ ყველაფრისთვის მზად ხართ. გრენდა, ყობები დაბადების დღეების ექსპერტები ვართ. ყველა დაბადების დღეს ვიზიარებთ, ამიტომაც ვიცით როგორი უნდა იყოს სრულყოფილი წვეულება. ადგილები დაიგავეთ. ნაბიჯების ხმა მესმის. ყველა მჯომარ. გიგანტური მგალობლითშიც დამპირდით და მეც ველოდები რომ ნახო. 3, 2, 1. სურპრიზი. დაბადების დღეს გილოცავ. დედამიწის მეფეო. ყველაფერი გაქვს რაც გიყვარს. პიცა, ნამცხვრის გემოთი, ნამცხვარი პიცის გემოთი. ნამცხვარი პიცის გემოთი. მოგესალმებით მეგობრებო, ეს მე ვარ მოცეკვავე. ასეთი ახლა ჩემი ცხოვრება. მე სწრაფად, დაბადების დღის ალბომისთვის გაიღიმეთ. სუს რა ხდება? არაფერია. დავალ მილსან რამე შევაკეთებ. რა? სუსი დაინახეთ? რა მოხდა? არა. კარგი. არ იცოდით და თქვენი ბრალი არ არის, მაგრამ სუს დაბადების დღეს ისწრება. სერიოზულად? მისტიური საკითხია. ბავშვობიდან ასეა. რამე უნდა მოვახერხოთ? ყველაფერი ვცადეთ. დავრობას პეტიციით მივმართე რომ ეს დღე კალენდრიდან ამოიღოთ. ახლა თვითმფრინავში აღარ მიშვებენ. საღო. არ ვიცი. იქნებ უბრალოდ შევეშვათ. დაბადების დღეზე მარტო არავინ არ უნდა იყოს. რამით შეგვიძლია მისი გამხიარულება. მართალი ხარ დიბერ. დროა დიდი იარაღები გამოვიყენოთ. მიგრეს ვიცოდი რომ პირდაპირ მნიშვნელოვანი რისკია. ერთხელ ამაფარეთ თვალებზე სირცხვილი თქვენ. მეორე დამაფარეთ. მოიცა? ოდოგისუნი? წებოვანი იატაკი? მომავლის ხმები? ლაზერტაგი. იყვარ საკაურობა. როგორ მიხვდით? შენ საფულეში არ ჩაგვიხედავს. გეთილი იყოს თქვენი 8000 წელში მოსვლა. საზოგადოება დასწრებია. ბელგან ნისლის მანქანები. 207,000 ვერასი. ებლები შეღებილი მატრასებია. მგონია კადრე მატრასები იყიდებოდა. არა მგონია დღეს ამის ხასიათზე ვიყო. ნუ გელავ, როგორც კი თამაში დაიწყებ, მიხვდები რომ კარგია. გპირდებით, რაც არ უნდა მოხდეს, არ დაგტოვებთ. კარგი, მაშინ ვწდი თამაშს. მოემზადეთ ლაზერით ბრძოლისთვის 3, 2. იანდება, აჯობებ შევიკრა ესენი. აკაურობა უფრო მაგარია ვიდრე წარმომედგინე. ნახე ლაზერის კაცი. პანგურგამძლე, მადლობა რომ დიჯი კოდში შოპინგობთ. რა? არა, სუს. რა? დიბერ, ავშებო. სუს. კარგი მცდელობაა, მაგრამ ეგ მყარი ტიტანია. მყარი ტიტანი. მხოლოდ ერთი გასასვლელი გზა არსებობს.
ჩემი გავლით. უკაცრავად. ჩემი გავლით. პირველ ჯერზე რომ გამომსვლოდა გაცილებით ეფექტური იქნებოდა. ვინ ხარო გავგიჟდები. რა გონი ისმის. დროეში მოგზაური კაცი. რა ქვია? ბლენდო? ლონდინ? ბლენდერი. იტალია. ბლენდინი. ბლენჯამინ ბლენდინი. როგორ ვერ დაიგავსო ცხოვრება დამიგრიეთ. გახსენება ჩართეთ. როცა მოწყობილობა მომპარეთ, ამ სტულელური გოჭის მოსაგებად დროის ანომალიის პოლიციამ მიყვადა მას შემდეგ მთელი დრო შურის ძიების მოფიქრებაში დავხარჯე. ყოველ დღე სიმართლე გითხრა შენი ბრალიც იყო. იმიტომ რომ არ უნდა დაგიგონა. დადგა დრო. მოწყობილობა დროში სამოგზაურო და სერვი. მაგრამ ახლა გაცილებით მნიშვნელოვანი საქმე გვაქვს. დღეს ჩვენი მეგობრის დაბადების დღეა და შევპირდით რომ მარტო არ დავტოვებდით. რა გონიათ მაგას მნიშვნელობა აქვს? იცით სათხართ? კეთილი იყოს თქვენი გლომბნარზე მოხვედრა. მომავალში ხართულა. რეალიტი შოუა? იაპონიაში ვართ? არა, იაპონიაში არ მოგდავა. გამარჯვებული მიიღებს ერთ სურვილს და გადაწყვეტს წაგებულის ბედს. არა, ხო. თქვენ ოფიციალურად გამოგიწვიეთ. ბოკალეს. დანგრენ, საბრძოლო საღებავი მომიტანე. დიპერაკიდან უნდა გავახციოთ. მაგრამ როგორ? კი, დიპერმაიცის როგორ ვიქნოდებს ეგ. გამაგრდისოს. მოვდივართ. დიპერ, მეიბელ, დაცვას ვითხოვ. არა. ვაუ, რობი. ლაზერ რობი. მეგობრებო. ჩემი ვარსკვლავი, ჩემო პატარა. მე შენი. დიდი ბებია ვარ წარსულიდან. კიდევ რამდენიმე დიდი უნდა დაგემატებინა. ბებუნა. ნათობი მწვანე კარგია. მიხდება. არა. არ მისცეთ გაქცევის უფლება. ბებუნა ეს როგორ გააკეთე? მე არავის ბებუნა არ ვარ. გაგაბითურეს. არა. სწრაფად სუსის დაბადების დღისკენ. კარგი მგონი გაბუგე. ეს არ არის სუსის დაბადების დღე. დავრუნდით. არა მეიბელ. ლაზერ ტაგის მატრასის განაზია იყო. წარსულში გადავედით. დროში მოგზაურობა ასეთი რთული რატომ არის? როგორც ჩანს 10 წლით 10 დენ სამიზნეს. ვერ ხედავ, აჯობებს მოძებნოთ. ჯობს იძიე ბლენდინ. მანამდე ბორძიკით ვილაპარაკებ. მე ზიზღება ეს კაცი. დავედით. მომავალში უნდა გადავიდეთ 10 წლით. სუსი ვერც კი მიხვდება რომ წასულები ვიყავით. არა. ეს რაღაც გაფუჭებულია. შეგიძლია შეკეთება? შეიძლება ხელსაწყოები დამჭირდება და ვიცი სადაც უნდა მოვძებნო. Mr. Shake 1 mile. შეუმჩნევლად ვიმოძრავოთ. ახლა რამეს გავიგებთ? ან არ გამოვიწვიოთ. თუ როგორც არის არ ვიცი. 10 წლის წინ ყველა. ვაუ, ეს კიდეონია? მაგრამ განსხვავებულია. არა. დამელოდე ბროდვეი, მოვდივარ. ვერსად ვერ წახვალ, ტობი? იანდაბა. ბოდიში. მაშა ვენ? მე მეგობარი თლის რომ ეს ვენთია? მერტო, თაგნი მოკეთე. მადლობა ძალიან პატარა ხარ. ამიტომ უცნაურია. ახლა იცით ვითომ ეს გრძნობს. ხო, მე. ბობ ჯანდით გალბატონებო და ბატონებო. ნახეთ უახლესი ატრაქციონი. და თავისუფალია. შანსი გვაქვს. ბინგო. აბა ვნახოთ. იდით გვილეულო, ჩამოვარდი. სუს. ნება მიბაძე. შიგნით ვინმეს უნდა იცნობდე. დაი,
ჯეკპოტი. მადლობა. ალბათ გენიოსი ხარ. კარგი მგონი ამუშავდა. დიბერ. ნახე, არ არსებობს. პატარა სუსი. ჩემო ძვირფასო. სად დაიკარგე? ესეც ბებია. არ უნდა დაგაგვიანდეს. აბატიებებო. დიდი დღე? ალბათ სწორედ დღეს მოხდა რაღაც. გავიგეთ, შეგვიძლია კი. რატომ ზოლს დაბადების დღე? კარგი, მაგრამ უნდა ვიჩქაროთ. ვინ არის სიმპათიური იუბილარი? შენ. სუს, კალებს ატყვევებ. ჩემი ბიძაშვილები არიან, ბებო. შენ ბიზაშვილი. შენი მანქანებიანი ტორტი. არ ვიცი რატომ ზულს დაბადების დღე. აქ ბედნიერია. მაბადია, მაგრამ შეგიძლია გადაჭდე, ეგ საპატიო ადგილია. ვისთვისა? მამა ჩემისთვისა. 8 წელი არ მინახავს, მაგრამ დღეს მოვა. ალბათ ის არის. მამამისი არ გიყიდა და მაგითო. კარგისოს, დღეს დიდი დღეა. დიდი დღე მშვიდად. წერილი სუსისთვის. მაბადია, მამა ვალწილს მოვალ. მამა. ბიზაშვილი. მამა ვალწილს ნახავ. ო, მამა ვალწილს. იავალ დავწვევი. თუ ჩემოდ გაერთე. მოიცადე. საჩუქრები? ნახალეს. ამიტომაც ეძღება ეს დღე. მიხვდა რომ მამამისი აღარ მოვიდოდა. თემხელა წეულება გამოუსწორებს ამ შეგრძნებას. რობი. სულელებო, პატარა რობი. სუსის მამის საქმე წასულია. კიდევ თუ ოდეს მე მოვა. კიდურებს სათითაო დავაცვლი. სუს, დინოზავრების ფორმის ნამცხრები გაგიკეთე. არ მინდა ნამცხრები, მამა ჩემის ნახვა მინდა. მასაც უნდა შენი ნახვა, მაგრამ დაკავებულია. დაკავებული ახლა ორლიანში არა? დიახ, მენდე ერთ დღეს უკეთ იგრძნობ თავს. წაშინელება. კი. ჩვენ დავფიქრდით რომ კარგ დღეს ვაჩუქებდით, მაგრამ ახლა რა უნდა ვქნათ? მამამისს უნდა ბეიბელ დაიმალე. დავძახოთ თუ რა? სადღაც აქ უნდა იყვნენ. გონი ხმა მომესმა. არ გაინძრე. საწყარი პატარა პატარა. გვალი. რაც უფრო მალე დავამარცხებ მათ, მით უფრო მალე მივიღებ სურვილს. კიდე გითხრა მე რას ვისურვებდი. ადრე პენსიაზე გასვლას და ბავშვთან ბევრი დროის გატარებას. ბავშვებთან ვერაფერი ისწავლე, ნებისმიერი პრობლემა შეიძლება გადაჭრა. წარმოიდგინე. მიბელ, ეგ არის. არა. სურვილი ბლენდის თუ დავამარცხებ ბრძოლაში. სუსის მამის მოსვლას ვისურვებ მის მე-12 მოიცე. დღემდე. და სუსის დღეობებით სამუდამოდ გამოსწორდა. ახლა ქონდა მე-12 ამას თებერვალს. რომ ვიგებთ კოლაბორანტს? ყოველ ანუ ერთი შემთხვევაში წარსულში. სუსიც იგივე სიზამდა ჩვენთვის. ესე იგი ახლა 22 წლისაა? აქ ვართ ბლენდენ, ბნებდებით. აიჭირეთ, არ გაინძრეთ. ფრთხილად წარსულიდან არიან შეიძლება. მუშკეტები ჰქონდეთ ან რამე მსგავსი. არანაირი ხრიგები ამჯერად. გზად ვართ გამოწვევა მივიღოთ. არის და ეგ ლობნარი დაიწყოს. მოემზადეთ. როგორც ჩანს გაჩუმება შემიძლია. სერიოზულად. ვწოდნოდა. ბრუნდებით. კამი. ლობნარი, ლობნარი. მოიცადე. სიჩუ. დროის ბავშვი. საუნდტრეკი რატომ გავდა ბენთენისას? ნაბუსოვი გადაახვით და პატარა ბავშვია. მოგესალმებით გლობნარზე წინ მართლა ძალიან გავდა ინფორმაციის საუნდტრეკს. თითოეულ თქვენგან შანსი მიეცემა ძალები და ამტკიცონ. დრო გაქვთ სანამ პატარა კოსმიური ქვიშა დაიცლება ამ ბოთლში. კოსმიური ქვიშა. არა, კარგი შენთვის არის. მოემზადეთ ბავშვებო, როცა სურვილს მოვიგებ, ვისურვებ რომ არ დაიბადოთ. უბრალოდ ამას თქვენი სურვებთ, იმიტომ რომ მე ვისურვებ იგივეს. ეოცნებე, ჩვენ ორნი ვართ. დათმა გვაქვს. დათმაკო. მე კი ციხეში ყოფნის დროს ვარჯიშობდი.
თქვენ რეგონი არას ვაკეთებდი. დაიწყოს გლობნარი. აუ ჰე ერთი ნუ არა ჭადრაკში ალბათ ვლენტინი მოიგებს 244 რა იყო რა თქმა უნდა ამდენი რაღაცაა გასაგები ძალიან კარგი ციკლოპს გაეკეცით არის ლენდინი სადაც გაიმარჯვებს ლობნარისთვის მხოლოდ ერთი დავალება დარჩა უძველესი თამაში 1000 წლის წინანდელი უძველესი სტრატეგიული თამაში გერავს ლაზერტაგი 1000 წლის წინანდელი რა თქმა უნდა ლაზერტაგი ის გაიმარჯვებს ლაზერტაგი მართლა ერთული არაფერია მაგრამ დაელოდეთ სანამ ნისლის მანქანას ჩართავენ მოიცადეთ და ნახავთ გარტმა ჩანდება მეიბელ სპერო აიღეთ არის დამთავრდა და ვაუ არა არის გვენ გაიმარჯვეთ დანამ სურვილს მოგცემთ გადაწყვეტეთ მოწინააღმდეგის ბედი მერტო სიკნე მეიბელ მადიში ყურადღება გამეფანდა ლენდის ჩვენი გაქრობა უნდა და მაგრამ ჩვენ მას ხოვრება და კი თანაც მეტად დარდიანია საიმისოდ რომ ბოროტი იყას იქნებ თუ ახლა მოვექცევით სწორედ მომავალში უკეთესი იქნება ჩვენ გვინდა რომ ლენდინი გაათავისუფლოთ საპატიმროდან და ძველ სამუშაო ადგილას აღადგინოთ დელამაზით მას მიეცით და ასე იყოს ნო სამსახური დავიბრუნე თქვენი წყალობით მინდა ვინმე შევეხუტო შემიძლია რვა სხვადასხვაგვარი ხერხით მოკლა ვაუ ახლა კი ბავშვებო სურვილის დროა მადლობა მაგრამ სურვილი ჩვენთვის არ გვინდა სუსისთვის ვინ მიიღებს ამ ხელად ძალას იბერ მეიბელ ვის ვატყუებ ამის ხასიათი არ ვარ თუ თავზე დაჯდება დავჭები თუ ციფრებზე დინოზავრის ფორმის ნამსხვრებს გავაკეთებ ეს მოულოდნელი იყო სულს ბავშვებო გოდიში რომ დაგდოვეთ მომავალში ვიყავით და დროის ციკლოპიც იყო იქ და არ დაგავიწყდეს დროის შეგიბრი მაგრამ სუს მთავარია ვიცით ჩვენი დაბადების დღე როგორ გამოვასწოროთ მართლა ეგ ყველაფერი ჩემთვის გააკეთეთ ეს ყველაფერი არ არის აი ჩვენი სურვილი დროში ცვლილების შეტანისთვის ჩვენი აზრით ჩემ მხოლოდ მამა შენის ნახვა გაგაბედნიერებს მაგრამ არჩევანი შენზეა ამას შევეხები და მამა ჩემს ნახავ თქვენ კი დროს და სივრცეს ჩემს გამო შეებრძოლეთ კი რაღაც უცდით სულს იზარს კარგი აი ჩემი გადაწყვეტილება Here goes nothing იგრას ნიშნავს რა ხდება შეგაკეთეთ დათქვით მაგრამ მამა შეხვედრა დაბადების დღე ისეთ ადამიანთან უნდა გაატარო ისეც უყვარხარ ის კი ჩემთან ერთხელაც არ მოსულა აი გვენ კი მონსტრებს შეებრძოლეთ ჩემს გადასარჩენად გასაბედნიერებლად აუ სუს არა სუსი დრო ვწდებოდი სუსი ტოპ პერსონაჟია ჯანმრთელობა ახლა ვიცი ვინ არის ჩემი ოჯახი თქვენ მეგობრებო მადლობა საუკეთესო დაბადების დღისთვის ვერა ხუმრობთ იცით რა გაფლანგეთ იცი რამდენი ადამიანი დაიღო წედი ახლა სამსახურში რამდენი დაიწყო ეს ყველაფერი არ არის ასევე სამუდამო პიცის ნაჭერების სურვე უკბეჭდა კარგია ისე ვახსდება სამუდამოდ კარგი სურვილია 10 წუთი ისევ დარჩა ლაზერტაგის დახურვამდე გინდა ვითამაშოთ კი დაბადების დღეს გილოცავს
მეგონა აფეთქების ხმაურისმა. ეს რა არის? მისტიური ქოხი. მორჯან. შენ ყველაზე ცუდი ხელოსანი ხარ, ვინც ოდეს მე მინახავს. უგაცრავად სერ. როგორ გონია გოლფის კარტინგის შეკეთება შეძლებ? იცით მე არ ვიცი თუ ბუმ, აყვანელი ხარ. ყველას ერთი ზომა ერგება, შემოდით მისტიურ ქოხში ხალხო. შემოდით. ფილმს ახმოვანებდა მსახიობები ალექსანდრე ქურასბედიანი და ნესტან ხახუბია. მის რეჟისორი მახოშა. გახმოვანებულია აჯარა ნეტკომის მიერ. რა შვენიერი სერიები წამოვიდა და ეს ძაღლი ვერ გავაჩვენოთ რა. ესე იგი Gravity Falls-ი მეორე სეზონის მერვე სერია, ბლენდინის თამაში. ღმერთო. აი ვიცი რა. უბრალოდ თუ არ მიაქცევთ ყურადღებას ძალიან გამიხარდება. საინტერესო სერია იყო თან ძალიან. ტოპ სერია გოჭველი. კიდევ ერთი. გამიხარდა ბლენდინის დაბრუნება, გამიხარდა რომ განვავრცეთ ეს დროის თემა და კიდევ უფრო გამიხარდება თუ კიდევ ერთხელ შევახებით მაგ თემას და ბლენდინის თუ დაბრუნება. როგორც ჩანს, კარგად გამოსწორდა ბლენდინის და ჩვენი ჯგუფების ურთიერთობა, რაც ძალიან კარგია. გამიხარდება თუ დაბრუნდება, გამიხარდება თუ შევეხებით მაგ თემას და გამიხარდება თუ ცოტა დროის ბავშვზეც მეც შევიტყობთ, იმიტომ რომ როგორც მივხვდები, ისეთი საკმაოდ საინტერესო პერსონაჟი და ძლიერი პერსონაჟი ჩანს, რაც თავარია, რადგან ასეთი სახელწოდება აქვს დროის ბავშვი. სუსიტო პერსონაჟი. არ ვიცი. შეიძლება საუკეთესო არ არის, მაგრამ ტოპი არის. იმდენად არ მოწონს, რამდენადაც ვენდი, ანტიპერი. მაგრამ დილბათოვით კია. სტენიც უფრო სიმართლე გითხრათ, ყველა უკეთესია ეს მეორე სეზონში. ნელ-ნელა მიყოლებით ეს სერიები ავითარებს ვენ პერსონაჟებს. ჯერ სტენი, მერე ვენდი, მერე მეიბელი, დიპერი, სუსი. უბრალოდ დიპერის ცოტა ადრე მოხდა პირველივე სერიაში შეიძლება ითქვას. მაგრამ ხო ძალიან კარგი მაგკაკეტიც კი დღეს რაღაც ჭირს. მაგკაკეტიც კი შეიცვალა უკეთესისკენ. არ ვიცი, კარგი სერიებია, ძალიან მოწონს. იმედია მომავალში ამაზე ცუდი სერიები არ გვექნება. ანუ ასეთი და კიდევ უკეთესი ბევრად და ერთი ბარემ შემდეგი სერიის სათაურსაც ნახავ, იმიტომ რომ მაინტერესებს. აი მე ღმერთო. აი, კარგი, The Love God ჭენდებას. შეიძლება არც ისე კარგი სერია იყოს, მაგრამ როგორ მე ავიტანე ხა ერთი-ორს. ესე იგი. მადლობა ყველას, ვინც ვიდეოს უყურებთ, მადლობა ყველას მხარდაჭერისთვის. თუ მოგეწონათ ვიდეო დალაიქეთ, გამოიწერეთ არხი, დატოვეთ კომენტარები და გააქტიურეთ ზარისხილაკი. გემშვიდობებით ცოტა ხნით, იმიტომ რომ მალე გნახავთ შემდეგ ვიდეოში და ისურვებთ საუკეთესო დღეს. კარგად გრძანდებოდეთ.